ჩვენი ერთფეროვანი, მოსაწყენი, თითქოს უღიმღამო რეალობა ერთ დღესაც რადიკალურად შეიცვალა და ეს დღე 26 მარტი იყო. საქართველოს ეროვნული ნაკრების შედეგს ერი უდიდესი სიხარულით და სიამაყით შეხვდა. ისტორიულმა მოვლენამ მთელი ქვეყანა ერთი მიზნისთვის გააერთიანა. ამ გამარჯვებამ ყველა წარმოუდგენელი იმედი ჩაუსახა და დიდი მზადებას დაიწყო გერმანიაში, ევროპის ჩემპიონატზე გასამგზავრებლად. არც ჩვენ, ნიკორელები ვიყავით გამონაკლისი. სურვილი დიდი ჰქონდა დავსწრებოდით ამ ისტორიულ თამაშებს, თუმცა ჩვენი ერთგული მომხმარებლის გარეშე საქომაკოდ წასვლა არც კი გვიფიქრი. ამიტომ დავიწყეთ გათამაშება, რომლის მეშვეობითაც 33 გამარჯვებული გამოვავლინეთ და სწორედ ამ იღბლიან ადამიანებთან ერთად გავემგზავრეთ გერმანიაში, ეროვნული ნაკრების მხარდასაჭერად. ჯერა რომ შევძლებთ ბიჭების გამხნევებას და ისინიც გაგვახარებთ. მე მივდივარ ნიკორედან ევროპაზე. ზღაპრის ბოლო კეთილია. წინ საქართველო. ნიკორედან ევროპაზე. დაუვიწყარი, სხვა ემოციები, შეკრებები ფანზონებში. საერთო-სვლა სტადიონისკენ, შეძახილები, გამარჯვების ყიჟინა. ყოველ ჯერზე აჟღერებული საქართველოს სიმნი და ბედნიერებისგან აცრემლებული ქართველი გულშემატკივრები. ეს ანახაობა ყველას ძალიან დიდხანს გვემახსოვრებს. ქართველმა კომაგებმა გაავსეს გერმანიის ქუჩები ქართული დროშებით და ქართული სიმღერებით მოიცვეს იქაურობა. ჩვენმა ბიჭებმა კი შეუძლებელი შეძლეს. სოფლიოს სულ სხვა თვალით აღმოაჩენეს ჩვენი ქვეყანა. დაანახეს, რომ ლაღად, თავისუფლად, უშეცდომოდ და ამავდროულად ერთმუშტად შეგვიძლია მივაღწიოთ მიზანს, რომელიც ერთ შეხედვით დაუჯერებელია. მადლობა მათ ამ შემართებისთვის, თავდადებისთვის, იმ სიხარულისთვის, რომელიც მთელ საქართველოს ესე უხვად მოგვანიჭეს. წინ კიდევ უფრო დიდი გამარჯვებები გველოდება და ეს მხოლოდ ზღაპრის დასაწყისი.